Platon Gheorghis da Platon David da ge. Მაღალი სამეცნიერო ტექნოლოგიების ცენტრში ჩვენ ნახეთ ძალიან თანამედროვე აპარატურა, რომელიც არის ბოლო სიტყვა ამ მიმართულებით და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შედეგად შესაძლებელი გახდა სტაბილური დაფინანსებიდან გამომდინარე ასეთი დონის აპარატურის შეძენა. მიმდინარეობს ერთობლივი ექიმთა გადამზადების პროგრამები, ისრაელთან ერთად მიმდინარეობს ექიმების გადამზადება და ერთობლივად ტარდება ისეთი ოპერაციები, რომლებსაც ადრე საქართველოში არ ატარებდნენ. მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის ოპერაცია იწყება პირველად საქართველოში და ამისი ყველა პირობა არის ამ კლინიკაში შექმნილი, რაც ძალიან მისასალმებელია, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ გვიწევდა ხოლმე პაციენტების გაგზავნა უცხოეთში და ასეთ შემთხვევაში ჩვენ აღარ მოგვიწევს გაგზავნა და ეს ოპერაციები შესრულდება ქართველი მედიკოსების მიერ აქ მაღალი სამედიცინო ტექნოლოგიების ცენტრში, რაც არის ძალიან მისასალმებელი და მე ვფიქრობ, რომ ეს ტენდენცია ქართულ მედიცინაში გაგრძელდება და უფრო და უფრო მეტი დაავადსახელობის ნოზოლოგიები იქნება შესაძლებელი, რომ განიკურნოს საქართველოში და ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია. კლინიკა, რომელიც დღეს გაიხსნა, სადაც ახლა ვიმყოფებით, ბევრი რამით არის მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ ამ კლინიკის განვითარებას და საფუძველი ჩაუყარა საყოველთაო ჯანდაცვის ახალმა შესაძლებლობებმა, აქ პოტენციურად საფუძველი შეიძლება ჩაეყაროს ახალ დარგს, ახალ ტექნოლოგიას, რომელიც აქამდე საქართველოში არ კეთდებოდა, თუმცა ამის საჭიროება მაღალი იყო, კერძოდ ძვლის ტვინის გადანერგვას. ეს კლინიკა აღჭურვილი არის ყველა იმ პარამეტრით, რაც შესაძლებელს გახდის და მეორეს მხრივ მიმდინარეობს სპეციალისტების გადამზადება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ შესაძლებელი გახდება, რომ ქართველი პაციენტები, ვისაც ეს დაჭირდება, აღარ წავიდნენ საზღვარგარეთ და აქ მიიღონ ეს სამედიცინო დახმარება. ამ ცენტრის გახსნას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქვეყნისთვის. ერთ სივრცეში მოექცა რადიაციული თერაპია ონკოლოგიური, პოლიკლინიკა, მთლიანად ამბულატორიული მიღება და რადიოლოგია. გარდა ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფია, ეს არის MRI, ეს არის რენტგენი, ეს არის მამოგრაფი და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს გაიხსნა პირველად ტრანსპლანტოლოგიის ცენტრი ძვლის ტვინის, ონკოგემატოლოგია ესე დავარქვათ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის.